21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა, რომლის მთავარი მიზანი დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების შესახებ ცნობიერების ამაღლება და მათი უფლებების მხარდაჭერაა. თანამედროვე საზოგადოებაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ინკლუზიური გარემოს შექმნას, სადაც თითოეულ ადამიანს აქვს განათლების, განვითარებისა და საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობის შესაძლებლობა. ინფორმირებულობა და მხარდამჭერი გარემოს შექმნა წარმოადგენს მნიშვნელოვან ნაბიჯს ისეთი საზოგადოების ფორმირებისკენ, სადაც მრავალფეროვნება აღიარებულია როგორც ძალა, ღირებულება და არა ბარიერი. ადამიანები ხშირად მხოლოდ იმიტომ გრძნობენ თავს მარტო, რომ საზოგადოება მათ საკმარისად არ უსმენს. როდესაც ვირჩევთ თანადგომას, მეგობრობას და თანასწორობას, მარტოობა ნელ-ნელა ქრება. ერთად მარტოობის წინააღმდეგ არის გზავნილი, რომ შევქმნათ საზოგადოება, სადაც განსხვავებულობა არ აშორებს ადამიანებს ერთმანეთს, არამედ გვასწავლის ერთმანეთის მიღებას და პატივისცემას.